საქმის კურსი პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას დღეს მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობ. ეროვნულმა ბანკმა ლაშა პაპაშვილის ციფრულ ბანკ ჰეშზე ლიცენზია გასცა. ბიზნეს რეესტრის მონაცემებით ჰეშს ლაშა პაპაშვილთან ერთად უკრაინის მოქალაქე, კრიპტობირჟა ვაიტბიტის მფლობელი ვოლოდიმირ ნოსევიც ფლობს. ნოსევი ციფრულ ბანკში 50%-იანი წილით არის წარმოდგენილი. ლაშა პაპაშვილი პირველ კომენტარს ლიცენზიის აღებასთან დაკავშირებით BMG-სთან აკეთებს და ამბობს, რომ ისინი ლიცენზიის აღებას ერთი წლის განმავლობაში ცდილობდნენ. მისი თქმით, მედიის და პოლიტიკოსების მიერ მის პარტნიორზე გავრცელებული ინფორმაცია სიცრუეა და ვოლოდიმირ ნოსევიზე საქმე აღძრული არ არის. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ ქვეყნის მეთექვსმეტე ბანკი უახლოეს ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ პროდუქტებს შესთავაზებს მომხმარებლებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ჰეში საბანკო საქმიანობის ლიცენზიის მიღებიდან 7 თვის მანძილზე მხოლოდ სატესტო რეჟიმში იმუშავებს და რეალურ გარემოში საბანკო საქმიანობის განხორციელება შეზღუდული იქნება. Sauce mancana საბუთები მიგვატანეს 21 საუკუნეში ამ ყველაფრისთვის. Თავარია რა განცხადებებიც კეთდება ახლა ამის საწინააღმდეგოდ კიდევ გრძელდება ეს არაპროფესიონალიზმი. მე რაც მოვისმენე არის კრიმინალია საქმე აღზრული ჩემი პარტნიორის მიმართ და ახლობლად 25 წლიანი გამოცდილება მაქვს ბიზნესში და მე რატომღაც ამ ასაკში უკვე რო შევიქნა პრობლემა ფულის რეცხვის სანქციების და ასეთ საქმეში შევიდეო. წარმოგიდგენიათ, თან ეს ადამიანები კარგად მიცნობენ და ჩვენ ყველა დოკუმენტი გვაქვს, არანაირი საქმე არ არსებობს ამ ადამიანის წინააღმდეგ და ვერც არსებობს. ოპერირებს ვაიდბიტი მსოფლიოში ესპანური და ლიტვური ლიცენზიებით. საბედნიეროდ ძალიან განვითარებულია ჩვენი საბანკო სექტორი, მაგრამ კიდევ უფრო კარგი ინოვაციებს მოვიტან ჩვენ ტექნოლოგიებს. ისეც იმიტომ რომ ვიცით, რომ ბაზისი, რომელზეც ჩვენ დავაშენეთ ეს ბანკი არის Unicardi და Unicardi ვიზას და Mastercard-ის აფილირებული წევრია უკვე 15 წელია. უახლესი ტექნოლოგიებით უნდა შევთავაზო ქართულ მომხმარებელს პროდუქტები. კონკურენციის სააგენტომ კომერციული ბანკების მიერ საკრედიტო პროდუქტების რეალიზაციის დროს სადაზღვევო პროდუქტების შეთავაზება რეალიზაციის ბაზრის მონიტორინგი დაასრულა. მონიტორინგი დაზღვევის კავშირის მიმართვისა და საქართველოს ეროვნული ბანკის 2022 წლის ფინანსური სტაბილურობის ანგარიშის საფუძველზე გასული წლის ბოლოს დაიწყო. გაიცა 6 სავალდებულო წესით შესასრულებელი რეკომენდაციაც. ირღვევა თუ არა კონკურენციის პირობები ბანკების მიერ სადაზღვევო პროდუქტების შეთავაზების დროს და რას ცვლის სააგენტოს დასრულება. Ascuna s-a dezvoltat bazarul. Eline Gogberashvili cuvertează temele detaliate. Anunca concurenții se săgeantă dascuna și încercăm ori umșchile și comerțiuli bancii să sărtă să bazarul. S-a dezvoltat produse bismite de bismnătălși. Ori tezoți au dat ordinele și au stabilurat magali. Xalo erti economicuri agenții chem tăși să xezei co dominatorim dgomareba. Garda amisă comerțiul bank epsta s-a dezvoltat companie epsta chiar și arsebul structurul irdapir tu arab irdapir capșiri ședecat săgeantă ambobstrom 600 zula să xezei co interesa complicit ris ședecat 600 zula mămpare brusis moxtez იმ სადაზღვევო კომპანიის პროდუქტის შერჩევა თუ შეთავაზება, რაც კონკრეტულ შემთხვევაში შესაძლოა არ იყოს მომხმარებლისთვის საუკეთესო არჩევანი. საქართველოს ეროვნული ბანკის 2021 წელს მიღებულ გადაწყვეტილების მიხედვით კომერციული ბანკები ვალდებული არიან მომხმარებელს შესთავაზონ სულ მცირე სამი სადაზღვევო კომპანია, თუმცა როგორც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, საკრედიტო პროდუქტებთან დაკავშირებული სადაზღვევო პროდუქტის რეალიზაციის 70%-ის შემთხვევებში რეალიზაცია ხორციელდება ბანკის თუ ბანკების შუამავლობით, რომელსაც გააჩნდა პირდაპირ ირიბი კავშირი სადაზღვევო კომპანიებთან. სააგენტო რეკომენდაციას აძლევს ეროვნულ ბანკს საკანონმდებლო დონეზე ჩამოყალიბდეს სამი სადაზღვევო კომპანიის შერჩევის კრიტერიუმები, რისი გამოყენების ვალდებულებაც შერჩევის პროცესში კომერციულ ბანკებს ექნებათ. ამ პერიოდში მოქმედებდა საქართველოში 15 კომერციული ბანკი და 10 კომერციულ ბანკს ჰქონდა საბანკო პროდუქტების შეთავაზებასთან ერთად სადაზღვევო პროდუქტების შეთავაზების სერვისიც და სწორედ აქ ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ამ 10 ბანკიდან 2-სა გამართულებით გარკვეული დომინანტური მდგომარეობა, რაც შეეხება სადაზღვევო კომპანიებს. 18 სადაზღვევოდან დაახლოებით 6 სადაზღვევო კომპანია იყო ისეთი, რომლებიც ყიდიდნენ საბანკო დაწესებულებებში სხვადასხვა ტიპის სადაზღვევო პროდუქტებს. თუმცა ჩვენი მონიტორინგის შედეგად იკვეთება რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, კერძოდ ის, რომ ბანკებთან აფილირებული სადაზღვევო კომპანიების გაყიდვების წილი საკმაოდ მაღალია და ის მოქმედებს მერყეობს დაახლოებით 65%-ის ფარგლებში. ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, არის კონკრეტული საბანკო დაწესებულება, სადაც ის 95%-ს აღწევს, ნუ არის
Carcolul s-a făcut atât să s-a dat polițele și cleba de tendenția acta, s-a dat 100% în maciunebel, dar s-a dat 100% în maciunebel zia, ce am osulit. Gazprom-ის კავშირის აღმასრულებელი მდივნის შეფასებით კონკურენციის სააგენტოს მხრიდან პრობლემა სწორად არის დანახული, თუმცა ახლა მთავარია ის რეკომენდაციები შესრულდეს, რაც ამ ანგარიშს ახლავს თან და სადაცღო პროდუქტების შეთავაზების პროცესი გახდეს მეტად გამჭვირვალე. Რა ბერკეტები იქნება გამოყენებული ამისთვის ლაშა ნიკოლაძის შეფასებით ეროვნული ბანკის და დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის გადასაწყვეტია. Ჩვენ რაც არ უნდა ეჭვები გქონდეს, სტატისტიკა თავის თავზე მეტყველებს და ასეთი დაზღვევების დიდი უმრავლესობა 90% თითქმის ხორციელდებოდა მხოლოდ ბანკებთან აფილირებული სადაზღვევო კომპანიების მიერ. Რაც თავისთავად მეტყველებს, რომ ამის უკან იდგა გარკვეული სხვა ფარული ინტერესები, რომელიც დაადასტურა კონკურენციის სააგენტომაც და გამოსცა ასეთი კიდევ მეორე პრინციპული, პრეცედენტული და მკაფიო რეკომენდაციები. Ახლა მნიშვნელოვანია, რომ ამ რეკომენდაციებს მიეცეს მსვლელობა და განხორციელდეს იმგვარად, როგორც საკანონმდებლო, ასევე ნორმატიული, რომელიც აღნიშნულ საკითხს სრულად მორგებულს გახდის მოხმარებელზე და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ სრულად კონკურენტულ საბაზრო გარემოს, რომელშიც რა თქმა უნდა ისარგებლებს სადაზღვევო მოხმარებელი. Sami სადაზღვევო კომპანიის შერჩევის კრიტერიუმები საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრის გარდა კონკურენციის სააგენტოს სავალდებულო წესით რეკომენდაციას გასცემს განხორციელდეს მონიტორინგი თუ რამდენად აწვდის კომერციული ბანკი მომხმარებელს ინფორმაციას არჩევანის შესახებ. Ამასთან სააგენტო თვლის, რომ მნიშვნელოვანია საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდეს მომხმარებლის უფლება საკრედიტო პროდუქტის მოქმედების პერიოდში ნებისმიერ დროს შეცვალოს სადაზღვევო კომპანია. Ანუკა. Მადლობა ელენე გოგბერაშვილს. ჩართვისთვის ვაგრძელებთ გამოშვება სხვა მიმდინარე თემებით. 2024 წელს საქართველოს რკინიგზა სამ კომპანიად ვეღარ დაიყოფა. Როგორც ჩანს, პროცესი ისევ გადავადდა. Საქმე ისაა, რომ 2024 წელს საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი სახელმწიფო კომპანიის რკინიგზის სამ ნაწილად დაყოფა იგეგმებოდა, რაც თავის მხრივ სარკინიგზო სექტორის ლიბერალიზაციას და ამხრივ კონკურენციის ზრდას ისახავდა მიზნად. პარლამენტში გამართულ მოსმენაზე კომპანიის დაყოფა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურძემ დაანონსა. Თუმცა, როგორც ირკვევა, კომპანიის დაყოფა იურიდიულ ბარიერს აწყდება. Საქმე ისაა, რომ 2021 წელს საქართველოს რკინიგზამ ევროობლიგაციები გამოუშვა, რომლის პირობებს შორის ერთ-ერთი პუნქტი კომპანიის აქტივების გადაცემის შეზღუდვაა. Ამ ობლიგაციების ვადიანობა 7 წელს, ხოლო მოცულობა 500 მილიონ დოლარს შეადგენს. შესაბამისად, კომპანიის გაყოფის პირობებში ვალდებულებით ნაკისრი პირობები დაირღვევა. ბიმჯისთან საუბარში ფინანსთა მინისტრის მოადგილე მირზა გელაშვილმა განმარტა, რომ მთავრობა სწავლობს კონკრეტულ მოდელებს, რომლითაც რკინიგზის სტრუქტურის რეფორმა Fermeri სახელმწიფო პროგრამებთან ერთად ძლიერი, ამიტომ პროგრამები უნდა გაგრძელდეს. Მიჩნევს სოფლის მეურნეობის მინისტრის ყოფილი მოადგილე, დღეს კომპანია აგრო 1959-ის მართველი პარტნიორი გელა ხანიშვილი. ქვეყანაში აგროსექტორის ხელშემწყობი სახელმწიფო პროგრამების მნიშვნელობაზე და ეფექტიანობაზე ბიზნესმენის როლში მან გადაცემა რედაქტორში ისაუბრა. ხანიშვილი მიიჩნევს, რომ ხელშეწყობის პროგრამებიდან გამოსვლაზე საუბარი არარეალურია, რადგან ქართული აგროსექტორი ამ შემთხვევაში მსოფლიო ბაზარზე არაკონკურენტული ხდება. Ის როგორც ბიზნესმენი და ფერმერული მეურნეობის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თავის გადაწყვეტილებებში უფრო თამამია, როდესაც მას სახელმწიფო პროგრამები ზურგს უმაგრებს, რაც შეეხება საკითხს, უნდა შეიცვალოს თუ არა სახელმწიფო პროგრამები თვისობრივად და უფრო მეტი აქცენტი თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე გაკეთდეს. აგრო 1959-ის მართველი პარტნიორი ამბობს, რომ ეს მაშინ უნდა მოხდეს, როდესაც პირველადი გამოწვევები დაიწყება. Ევროკავშირმა და გაერომ ქართული ბიზნესის განსავითარებლად ბოლო 5 წელში 5 მილიონი ევრო დახარჯეს. Პროგრამის შეჯამება დღეს მოხდა.
donori organizații bise informații de aghnișnule proiecte spargleșe Shakartveloshi. Otri business clusteri ce am galib da Eurocavșirse de gaieros xalșet scobite. Atas cutase meti metzar meda fermeri. Xadas xasas dalu da coaching programe și certo. Ramat mati metzar meu bise unarebi. Ganavitara Shakartveloshi storedat rom unarebi de ganatle bise dabali donia is gamut zavar is gamut Shakartvel metzar meu bise ti producții metzar meu ba ucet romeli ce Europul standard bise da agma opilebs. Logort faushi at xade ben Eurocavșiris bazari. Cartule producții stuiz xia tunca jese va misi standardebi. Da xares xis da agma opile bartulia. Radkma unda business clusterebis chamoqalebeba am programis shedegi. Amastan chven mezarmebtan pevs mushaobdit da kheli sheuqvet mati shesadzleblobebis gazrdas, ganatlebas finansebze khelmisatsloanobas. Radkma unda es shedegebi da zarmatebi unda ganvikhlot im kontekstshi rom sakartvelo kide upro dauakhloda Eurokavshirs da Eurokomisiam gasda dadebiti rekomendatsia sakartvelos miinjus kandidatis statusi. Radkma unda am ertian zalisxmevastan ertad romelits akhla arsebobs unda ganvikhlot tavisvali vajrobis shetakhmeba da asotsirebis khelshekruleba, rats zalian mishnelovania. Rats shekheba programis gagrdzelebas. Amas akhla ganvikhlot Ce radrii am zis la paragi, magram șemitlia kithatrom eurocaușiri culava ceuts ops health cartul business. Cuaușem ușaubuli complexuri, kegmarom elitmoița, frugul sagrando, dahmare basise se schebis gacemas. Ise vikne bidnanti limbs armate bisaromosas cartuli business imiahteus. Business clusteri romosat cenvehmare bodi cemputvelta clusteri, zalien moharule biwart misit armate bitau inahetrom misic seliga partauda dam jamat samosam de companie smoițaus. Aseves companie bi eurocaușiris bazar zagawidnen, mati finansuri indicatori gaum jobes. Dacă e dobi să șolume ce nebeli gaur magda, moharule bi vartrum 600 leblo bagu conda, cartul business sa se da ochmare bodit, e zgan sa cu trebit mnișunalovanie dresro, 10 sa cartolos realuri șansi ex eurocaușiris eurobis candidati cu anagahtes. Eurocaușiris bazari ce în tuis, cartul producții tuis are ria, magram, ratkma unda, ce în unda da oak ma copilo, ce sa am si standarde bi, ce sa am si haris hizdone, Soret akedan gavom dinare, ce ni sa erto zalisxmeva aris mimartuli, rom kerzo sektori sa ies konkurentunarianoba amagdes, titol sektorshi soret khariskiani produktsiis tsarmoebis da zogadat magali donis produktsiis tsarmoebis miksevis twalsazrisit. Amitom es aris droshi gatserili protsesi, es moitkhovs kangrzobit da intensivur mushaobas fermerebtan. Sakmis kursi 17 saatsa da 40 tsutze amit dasrulebulia. Modivat ganakhleba da ambebs ekonomikisa da biznesis shesakhebki chves webgvardze BMG-ze sheglizliat gaetsnat.